მეგობრებო, ესეთი გაშლა უნდა შემოგთავაზოთ ახლა. უყვარხართ თუ არა? რას გრძნობს, მოდი. რას გრძნობს და აქედან გამომდინარე მიხვდებით გრძნობებს. მისი გრძნობები თქვენთან მიმართებაში ეხლა, მისი ცხელ-ცხელი გრძნობები როგორია, რას გრძნობს მიხართ მისთვის. პირველ რიგში რა ხდება თქვენ ურთიერთობაში ახლა, რომ მიხვდეთ რამდენად თქვენია ეს გაშლა. იმიტომ რომ საერთო გაშლა ყველასი ვერ იქნება, პირადი გაშლებისთვის პირადში მომწერეთ, ყველაფერს დეტალებს გაგაცნობთ მე თავად. რა ხდება თქვენ ურთიერთობაში ახლა. ამ კალოდეს ძალიან დიდი ხანია არ მომიკიდია ხელი და არ გამიშლია და დღეს მომინდა აი ეს გაშლა რომ გამეკეთებინა თქვენთვის. კარმული პარტნიორია თქვენი, დავფარა ორმხრივი კალოდაა ეს. 6-იანი ამოდის მაღალი არკანი დამებაენა. პაუზა 4-იან ხმლით თქვენ ურთიერთობაში. ეს პიროვნება ყველა ვარიანტში თქვენ ცხოვრებაში არის კარმულად შემოსული, საბედისწეროა, იქ რაღაცა რისთვის არის შემოსული ამ მომენტში, საერთო გაშლაში ყველას თქვენი გაქვთ, ზოგი არის თქვენი ბედისწერა და თქვენი მეორე ნახევარი ზოგისთვის, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ აუცილებლად ყველასთვის თქვენ მეუღლეზეა საუბარი, ეს ადამიანი არის თქვენთვის კარმა, თქვენი ბედი, თქვენი არ ვიცი, თქვენი წინაპრების სიკეთეებისთვის, თქვენთვის მადლად მოსული, ხელის გასაწყობად, რაღაცა შეგნების მოსაცემად, რაღაცა ფსიქოლოგიის, რაღაცა ქვეცნობიერის შესაცვლელად, თქვენი ცხოვრების სხვა მიმართულებით წასაყვანად, თქვენთვის საბედისწერო პიროვნება. ასევე თქვენი ქვეცნობიერი გაუთვალისწინებელი და დაუგეგმავი მდგომარეობიდან გამომდინარე, მისთვის ხართ ერთგვარი ლოცვა, ერთგვარი წყევლა, ზოგისთვის ასე, ზოგისთვის ისე, მაგრამ ერთმანეთისთვის საჭირო დროს მაღალი ძალები, მაღალმა ძალებმა გადაწყვიტეს, რომ თქვენ უნდა შეხვედროდით ერთმანეთს, ყველას ვიმეორებ თქვენი გაქვთ რატომ და რისთვის. ეხლა არის თქვენ ურთიერთობაში ეჭვები, ბევრი უნდობლობა, ამ ადამიანს აქვს პრინც ხმლად არის ამოსული, ჰაერისტიკის წარმომადგენელი შეიძლება იყოს თქვენი პარტნიორი, ან თქვენ შეიძლება იყოთ ჰაერისტიკის წარმომადგენელი, ვინაიდან გაშლა საერთო გვაქვს, ასეთიც იქნება და ისეთიც. პრინც ხმლად არის ამოსული, რომელსაც აქვს დიდი უნდობლობა, ცოტა ხისტია, ცოტა ეჭვიანია ზედმეტად, უნდობელია, აქ არის შპიონის კარც ვეძახი ხოლმე მე ამ პერსონაჟს, ეს არის განსაკუთრებით სოციალურ ქსელებში ქექვა, ვინ დაიმატეთ, ვინ გამოიწერეთ, ვინ გამოგიწერათ, ვინ დაალაიკათ თქვენი სტორი თუ რილსი, არ ვიცი, მაქსიმალურად შპიონური კომენტარი ვინ დაწერა, ვის დაუწერეთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. პაუზა არის ურთიერთობაში აჩვენებენ. შეხვედრები შეიძლება არ გაქვთ ამ მდგომარეობით და გაქვთ მხოლოდ სოციალურ ქსელზე ერთმანეთის წოდომა და აქედან გამომდინარეც არის თქვენი მხრიდან ან მისი მხრიდან ეს გააქტიურებული, ასე ვთქვათ, ხისტი პრინცის მდგომარეობა. აუცილებელი არ არის, რომ ჰაერისტიკიას წარმოადგენდეთ. ენერგიები გაქვთ ჰაერისტიკის ან თქვენ პარტნიორს, რომელს აქვს უნდობლობა და ეჭვიანობა, ახლა ეს თქვენთვის მომინდია, იმიტომ რომ საერთო გაშლაში ყველას თქვენი გექნებათ. რას გრძნობს? მოდი გავიგოთ თქვენი პიროვნება, თუ ატყობთ რომ ენერგიები თქვენია, გააგრძელოთ ყურება, თუ ატყობთ რომ თქვენი არ არის, შეგიძლიათ დაალაიკოთ და გადმოხვიდეთ ჩემ გვერდზე და რამოდენიმე ახალი ვიდეო ავტვირთე, ის ნახოთ, სხვა დანარჩენი ნახოთ, რომელიც გჭირდებათ და გაინტერესებთ ამ მომენტისთვის. გაშლა მოქმედებს მაშინ, როცა ნახულობთ ჩემ გაშლებს. რას გრძნობს თქვენი პარტნიორი, გავიგოთ. მარტოობას გრძნობს ახლა გააზრებულ მარტოობაში ადამიანი ბრძენია ძალიან, აქ არ არის მოსულელო ელემენტის ტიპაჟი, ყველა ვარიანტში ეს არის ადამიანი გააზრებული, რა ასაკისაც არ უნდა იყოს, 20 წლის იყოს თუ 60 წლის იყოს, სულ ერთია, ამ შემთხვევაში ადამიანი არის ბრძენის როლში, რომელიც მარტოობაშია, მიდის თავის წინიდან ჩანს ჩირაღდნით ხელში, უკნიდან არ ჩანს, მაგრამ უკვე ამ შემთხვევაში შებრუნებული და წასულია მარტოობაში ამ კარტით თუ ვიტყვი, ასევე გრძნობს მარტოობას რატომ? თვითონ აირჩია ეს ერთგვარი მარტოობის რეჟიმი, შესაძლებელია მარხვის რეჟიმშია და მარხვა გვაქვს ახლა და ესეც არ არის გამორიცხული, რომ მარხვაშია, იმიტომ რომ ეს არის ადამიანი ბერი, ადამიანი სულიერებისთვის, თავისი სულიერებისთვის, გარშემოყოფების სულიერებისთვის
მომუშავე ტიპაჟი, მომუშავე შეიძლება არასწორად თქვამია, მაგრამ ტიპაჟი, რომელიც თავის საკუთარ თავშია, ახლა ლოცვაშია ჩართული სულიერების გამაგრების, გაძლიერების პროცესებშია, თავის შეცდომების წინა რა დაუშვა შეცდომა, რა არ დაუშვა, იმის გააზრების მდგომარეობაში და გააზრებულად თვითონ ირჩევს აი ამ მარტოობას ერთგვარად. მარხვის რეჟიმს, ასკეზის რეჟიმს, გარშემოყოფებისგან იზოლირებულია, არ უნდა ხშირი კონტაქტები არც სამეგობროსთან, არა მხოლოდ თქვენთან. თუ აქ პაუზაზე გვაქვს საუბარი და გვაჩვენა კარტმა, რომ პაუზაა თქვენ ურთიერთობებში, თვითონ გააზრებულად დისტანცირებულია მარტოობაში, აი ამ თავის სულიერების, გაძლიერების რეჟიმშია გადასული, რომ კიდევ არ შეეშალოს ის, რაც გააცნობიერა, რომ წარსულში მისი შეცდომები იყო. ადამიანს წარმოჩენილია, რომ ძალიან დიდი ცეცხლი და ენერგეტიკა აქვს საერთოდ სამუშაო პირობებში, თუ ვიტყვით და მის ასე ვთქვათ, ინტიმურ სფეროსაც ძალიან ბევრი ცეცხლები აქვს, აქ ცეცხლის მეფეთ არის ამოსული. ეს არის შრომელი ადამიანი, ძალიან ბევრ ენერგიას თავის შრომას შრომაში ატარებს დროს, ასე ვთქვათ, ერთ ადგილას ვერ ჩერდება, უმუშევრად გაჩერება არ შეუძლია. აქ კონკრეტულად არ მინდა ვახსენო, მაგრამ მის ზურგს უკან არის შესაძლებელია ცუდი ენები თქვენთან მიმართებაში არ არის გამორიცხული, ეს შეიძლება მისი ოჯახის წევრი იყოს, არ დავაკონკრეტებ საერთო გასვლაში. შეიძლება იყოს მისი ოჯახის წევრი, შეიძლება იყოს მისი გარემოცვა, ყველა ვარიანტში აქ არის ადამიანი, რომელიც თითქოს გატრუნულია, ნახეთ, არაფერს ამას არ არჩის, მაგრამ მტრობს. ყველა ვარიანტში აქვს ისეთი ენერგეტიკა, რომ აი რა უკბინოს, რა გააკეთოს ისეთი, რაც გამოიყვანს ამ ადამიანის წყობილებიდან, მის ენერგიას გარდაქმნის პლუსში კი არა, მინუსში, ცუდ ხასიათზე დააყენებს, რაღაცნაირად უკბენს, ისე რომ მისი, ასე ვთქვათ, განვითარება, მისი ეს შეიძლება შრომის უნარიანობა, მისი პროგრესირება ცხოვრებისეული აი ამ გარემოცვას, ამ კონკრეტულ თუნდაც ერთ პიროვნებას, რომელიც ძლიერია, ნახეთ. არ ვიტყვი რა არის და როგორ არის, იმიტომ რომ არ მინდა ამაზე საუბარი, იმ დონეზე მაღიზიანებს და ბურძგლავს მასზე. ყავს ასეთი ზურგს უკან, შეიძლება კონკრეტულად მის სახელს აფუჭებს, ბღალავს, რაღაც შეურაცხყოფებს აყენებს ისე მის ზურგს უკან, რომ აი ამ ადამიანის სამუშაო პროცესში მაგალითად ხელი შეუშალოს, რაღაცნაირად მის ზურგს უკან მოქმედებს, მოკლედ არა გულწრფელად, არა სწორად ყველა ვარიანტში გრძნობს ეს ადამიანი. ვინაიდან მის გრძნობებზე გვაქვს საუბარი, გრძნობს, რომ მის ზურგს უკან რაღაცა ცუდად მოქმედებს, მაგრამ მის სტაბილურობას, ასე ვთქვათ, ვერ შეარყევს ესეც იცის და გრძნობს იმას, რომ 10-იან პენტაკლით მისი სტაბილურობა ფინანსური მხრივ იქნება, თუ სამუშაო პროცესში იქნება, თუ ოჯახურ კავშირში იქნება, მისი სტაბილურობა 10-იან პენტაკლით იმდენად მყარია მისი ტრადიციების, მისი მიზნებისკენ სავალი გზა მისთვის იმდენად მყარია, რომ აი ეს ზურგს უკან მტრები მას ვერავინ ვერაფერს ვერ დააკლებს, თუმცა ამაზე ძალიან ხშირად ნერვიულობს, ღამის თენებები აქვს, შეიძლება უძილო ღამეები აქვს, კოშმარული სიზმრებიც აქვს, შიშები აქვს, რასაკვირველია ამ თემატიკასთან დაკავშირებით, მაგრამ გრძნობს, რომ თვითონ არის ძლიერი და მას სულიერად ვერ გატეხავენ, ვერ მოერევიან, ვერავინ ვერაფერს ვერ უზობს. თქვენთან დაკავშირებით რას გრძნობს? ვინაიდან კარტმა ეს მიჩვენა, სავარაუდოდ თქვენთვის საჭირო იყო ამ ინფორმაციის ცოდნა, არ ვიცი რატომ, ეს უკვე თქვენ გადაწყვეტეთ. თქვენთან დაკავშირებით რას გრძნობს? შეიძლება თქვენ ურთიერთობაში არის ვიღაცა ეს ცუდი ენის პიროვნება, რომელიც თქვენი პარტნიორი გრძნობს, რომ ის არის თავი და თავი თქვენ ურთიერთობებში გაუგებრობის ერთგვარი და არაპროგრესირების მაგალითად. თქვენთან ურთიერთობაში გრძნობს, რომ ბედის ბორბალს უნდა მიენდოს მეათე მაღალი არკანით და ბედი ყველას და ყველაფერს თავის ადგილს მიუჩენს და ეს მან რამდენიც არ უნდა იტრიალოს და რაც არ უნდა ამტკიცოს, რომ მართალია თუნდაც აი ამ სხვების ენების მიღმა ამ მომენტისთვის არაფერი არ გამოვა, აქედან გამომდინარე ადამიანმა შებრუნდა და თითქოს წავიდა რაღაცა თავისი გზით, თავისი მენტალური გზა იქნება თუ შეიძლება გადაადგილებაშიც არის ახლა წასული რაღაც ნაწილისთვის 6-იან ხმლით არ არის გამორიცხული ეს ყველაფერი რომ გადაადგილებაშია და აქედან გამომდინარეა პაუზა თქვენთან მიმართებაში არჩევანის წინაშეა ჯერჯერობით დაასტაბილუროს ურთიერთობა თუ არა
მაგრამ ბევრი პრობლემა, ბევრი სამუშაო რეჟიმი აქვს, გრძნობს თქვენ